გადაწყვეტებში უკრაინაში ყირიმის ნახევარკუნძულზე სრული სამხედრო მობილიზაციაა გამოცხადებული. ყირიმის ტერიტორიაზე ამ დროისთვის 16,000-მდე რუსი შეიარაღებული სამხედრო პირი დგას, რომლებიც სტრატეგიულ წერტილებს აკონტროლებენ. უკრაინელმა ჯარისკაცებმა სევასტოპოლში ბელბეკის აეროდრომის რამდენიმე საფრენი ზოლი დაიკავეს. როგორც უკრაინული პრესა იუწყება, უკრაინელი სამხედროებისა და ჟურნალისტების მიახლოებისას რუსმა ჯარისკაცებმა ჰაერში სროლა ატეხეს. Დროშებით ინტერვენციის წინააღმდეგ სევასტოპოლში 50-მა უკრაინელმა ჯარისკაცმა რუს სამხედროებს ტერიტორიის დატოვება მოსთხოვა. ალყაშია მოქცეული უკრაინის საზღვაო ფლოტი. სამხედრო ბაზები კი მთლიანად ბლოკირებულია. ხარკოვის, დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებისკენ რუსულმა ჯარმა მძიმე ჯავშანტექნიკის და ძალის კონცენტრირება მოახდინა. ვორონეჟისა და დონეცკის საზღვრისპირა ტერიტორიაზე ადგილობრივი მოსახლეობის გადაადგილება კვლავ შეზღუდულია. ქალაქ კერჩი კი რუსმა სამხედროებმა საზღვარი გადაკვეთეს. მიუხედავად დაძაბული ვითარებისა, ბელბეკზე კონტროლი კვლავ უკრაინელი ჯარისკაცების ხელში გადავიდა. Сейчас командир придёт сюда ведёт. Пожалуйста, командир. Служишь её? ყირიმის მშვიდობიანი მოსახლეობა ომის შეჩერებას ითხოვს. მიუხედავად პრორუსული დემონსტრაციებისა, ასამდე მოქალაქემ სევასტოპოლში მშვიდობიანი აქცია გამართა. ჩვენ აქამდე სიმშვიდეში ვცხოვრობდით და აქაც იმისთვის მოვედით, რომ ერთი ტყვიაც კი არ გავარდეს. ჩვენ არავის მივცემთ იმის უფლებას, რომ ჯარისკაცებს ვინმე მცეცხლი გაუხსნას. თუ ომი დაიწყება, ქალებიც გამოვლენ. პოლიტიკოსებო, დასხედით მოლაპარაკების მაგიდასთან. ჩვენ არ გვაქვს ამომწურავი ინფორმაცია რუსული ჯარების სამოქმედო გეგმის შესახებ. ერთადერთი, რაც შემიძლია გითხრათ, არის ის, რომ ჩვენი ჯარი აქ სრულ მზადყოფნაშია. რუსებს კი ტერიტორიის კონტროლი უნდათ. ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყანა. იცით, რა მინდა ვუთხრა რუსებს, რომ პუტინი აქ არავის ჭირდება. ჩვენმა მთავრობამ კი მიგვატოვა. უკრაინული მედიით გავრცელდა ინფორმაცია, რომ სიხშირით პუტინის სატელეფონო საუბრის დაჭერა მოხერხდა. რუსეთის პრეზიდენტი ყირიმში მყოფ სამხედრო პირს ესაუბრება, რომელსაც უკრაინელი ჯარისკაცების პროვოცირებას თხოვს იმ მიზნით, რომ რუს ჯარისკაცებს ცეცხლი გაუხსნან. არ მგონია, რომ ომი დაიწყოს. არეულობა და სისხლის ღვრა არავის უნდა არც უკრაინის მოსახლეობას და არც ჯარისკაცებს. პოლიტიკოსების შეთანხმებამდე უნდა მივიდნენ. რამდენიმე საათის წინ უკრაინის უმაღლესმა რადამ განცხადება მიიღო, რომლის თანახმადაც უკრაინის ტერიტორიაზე უცხო ქვეყნის ჯარების შესვლა მხოლოდ რადას თანხმობის შემთხვევაშია ნებადართული. განცხადებას 239-მა დეპუტატმა დაუჭირა მხარი. აღნიშნული გადაწყვეტილება რადამ მას შემდეგ მიიღო, რაც გაეროს უშიშროების საბჭოს საგანგებოს ხდომაზე რუსეთის მუდმივმა წარმომადგენელმა ვიტალი ჩურკინმა იანუკოვიჩის წერილი წარადგინა. ადრესატი ვლადიმერ პუტინი იყო, რომელსაც გადამდგარი პრეზიდენტი უკრაინის ტერიტორიაზე ჯარების შეყვანას თხოვდა.